General Makaradze of today's meeting. Meanwhile, of the Mission Command Corps of Georgian Defense Forces. Of my career, so the entire 25 years, I've been somehow directly or indirectly involved with the state partnership program. So it's an honor to be back in Georgia and to be able to engage you on what I think is a very important topic. And future leader, if you need to save yourself, I'm the rector of National Defense Academy, and when I see my cadets, კონკრეტულად დღესდღეობით საქართველოს თავდაცვის ძალებში ამოცანით მმართვის პროცესის დანერგვა მიმდინარეობს ძალიან აქტიურად და ესეთ უცხოელ ექსპერტებთან შეხვედრაც ერთ-ერთი ნაწილია იმისა, რომ საქართველოს თავდაცვის ძალებში შეიქმნას ამოცანით მმართვის ფილოსოფიის საერთო აღქმა. ამიტომაც ყოველი ესეთი შეხვედრა უმნიშვნელოვანესია გამოცდილების გაზიარებისათვის, ჩვენი ლიდერებისათვის და ასევე დისკუსიების წარმართვისათვის. ვინაიდან ყოველი ასეთი დისკუსია კიდევ ერთი ნაბიჯია იმისაკენ, რომ ჩვენ თავდაცვის ძალებში შევქმნათ ამოცანით მმართვის კარგი გაგება, რომელიც შემდგომში უკვე საწინდარი იქნება ამოცანით მმართვის პრაქტიკაში განხორციელების.